ქრისტე აღსდგა. მრავალს და ეს არ იტკილოცავთ დღევანდელ დღეს შეშრიდა თავსდგა. ესე იგი, სულხიფათიანი კაცი ვარ რა. ეს ახლა იწერება? ა? არის ვინმე შემოსული? როგორ უნდა გავ? აი ეს ხო, ვიღაცა უყურებს. ქრისტე აღსდგა, მრავალს და ეს არის. გილოცავთ აღდგომის წინმორბედ დღესასწაულს, და ესე იგი, რა მინდა ეხლა რო ვთქვა, როგორც ხიფათიანი კაცი ყოველთვის მე რა. ესე იგი, ჩემი თავი გამოვაცხადე მეფეთ. ხო და ეხლა მინდა ერთი რაღაცა გითხრათ. ესე იგი, ნახე კორონავირუსის საიდან ვრცელდება, ბუდე ვნახე მაგისი რა. და უბრალოდ მინდა დემონტაჟი, მაგ ბუდის დემონტაჟი, რომ ჩაუტარო ბუდეს დემონტაჟი რა. ხო და ამას ნახავთ ახლა აწი რა. კარგი დროებით დაგემშვიდობებით, არ გავთიშავ, იბეში ჩავიდებ და დემონტაჟს რო გავაკეთებ, მერე განახე. კარგით. ამელოდეთ. ესეც თქვენი მიშელინის, რა ქვია მას, ამბოზობას რა ქვია, მიშელინის რა ქვია ამყლეობას, წიგნაგიოთ რა ქვია, რა ქვია მას, დამავიწყო სახელი, ბიბლიოთეკა, ბიბლიოთეკა. ხო, კარგად იყავით ხალხო, კონდეთ ჩემი იმედი.